საქართველოს მთელ ტერიტორიაზე სახელმწიფო დროშები დღეს დაშვებული იყო. ქვეყანა 104 წლის წინ საბჭოთა ოკუპაციას შეწირულ გმირებს, ახალგაზრდა იუნკერებს იხსენებს. ადგილი უცვლელია კოჯორ ტაბახმელას მისადგომები, იქ სადაც თბილისის დასაცავად და თავისუფლებისთვის 5-კვირიანი ბრძოლა დასრულდა. იუნკერებმა საკუთარი თავგანწირვით ტრაგიკული 25 თებერვალის სიამაყის სიმბოლოდ აქციეს. იუნკერთა მემორიალი დღესაც გვირგვინებით შეიმკო. ტაბახმელაში დილიდან ხალხმრავლობა იყო. მემორიალთან პრემიერი, პრეზიდენტი, პარლამენტის თავმჯდომარე, თბილისის მერი და მმართველი გუნდის სხვა ლიდერები ერთად მივიდნენ. დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს და მათი თავგანწირვის საუკუნოვან მნიშვნელობაზე ისაუბრეს. დღეს არის ერთი მხრივ ტრაგიკული დღე, ეს არის ჩვენ ქვეყნის ოკუპაციის დღე, მეორე მხრივ ეს დღე გვახსენებს რა თქმა უნდა ქართველების გმირობას, თავგანწირულ ბრძოლას დამოუკიდებლობისთვის და ეს დღე უნდა გვახსენებდეს ჩვენ, რა თქმა უნდა, იმას, რომ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა ეს არის მუდმივი პროცესი, ჩვენ მუდმივად უნდა ვიბრძოდეთ იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა და მაგალითი უნდა ავიღოთ ჩვენი გმირებისგან. პატივს მივაგებთ 104 წლის წინ 1921 წლის თებერვალში საქართველოს დამოუკიდებლობისთვის გმირულად დაღუპულ ადამიანებს, რომლებმაც თავისი კერდით რომლებიც თავის კერდით გადაეფარნენ ჩვენ დამოუკიდებლობას. ამავე დროს ეს დღე გვახსენებს თუ რამდენად რთულ რეგიონში ვართ ჩვენ. გამოწვევები ჩვენი დამოუკიდებლობის მიმართ ყოველთვის იყო. 1921 წელს სამწუხაროდ ჩვენ ვერ შევძელით, რომ ჩვენი დამოუკიდებლობა შევგენარჩუნებინა. მაშინაც ხედავდით ქართველებს, რომლებიც ნაწილი იყვნენ ჩვენი დამოუკიდებლობის ხელყოფისა. მაშინაც იყვნენ ქვეყნები, ჯგუფები უცხოეთიდან, რომლებიც გვპირდებოდნენ მხარდაჭერას, გვერდში დგომას, მაგრამ საქმეზე რომ მიდგა, ჩვენი იუნკერების, ჩვენი ჯარისკაცების დასაცავი გახდა ეს ქვეყანა და სამწუხაროდ ამ დიდ ძალას მაშინ ჩვენი ქვეყანა ვერ გაუმკლავდა. გავიდა წლები და დღესაც ფიქრობთ, რა თქმა უნდა, იმაზე, რომ ჩვენი დამოუკიდებლობა ისეთივე მოსაფრთხილებელია, როგორც მაშინ იყო. იუნკერთა ხსოვნას პატივი მიაგეს ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმაც. დღეს ჩვენ პატივს მივაგებთ იუნკერების ხსოვნას, რომლებმაც თავი შესწირეს ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას და მათი თავგანწირვა, მათი თავშეწირვა არის სწორედ რამაც მოიყვანა დღემდე ჩვენი სახელმწიფო. 25 თებერვალმა ისტორიულად მოიტანა ძალიან დიდი სიმძიმე ჩვენი ქვეყნისთვის მის დამოუკიდებლობის დაკარგვის შემდეგ. საქართველოს სჭირდება ბრძოლა, ეს ბრძოლა დღესაც მიმდინარეობს იმისათვის, რომ არ დაიკარგოს ჩვენი დამოუკიდებლობა. და ერთადერთი პირობა ამის არის, ეს არის ძლიერი ქვეყანა, ჩვენ უნდა ვიდგეთ ფეხზე და უნდა გვყავდეს ძლიერი მეგობრები იმისათვის, რომ არ განმეორდეს არასოდეს ის, რაც მოხდა იმ ალბედით 25 თებერვალს. საბჭოთა ოკუპაციის თარიღს სოციალურ ქსელში გამოეხმაურა პრეზიდენტი. მიხეილ ყაველაშვილი 1921 წლის 25 თებერვლის მნიშვნელობასა და მის კვალზე წერს. 1921 წლის 25 თებერვალმა მძიმე კვალი დატოვა ქართული ხალხისა და საქართველოს ისტორიაში. მტრის დიდი უპირატესობის მიუხედავად ქართულმა მებრძოლებმა მაქსიმუმ აკეთეს საკუთარი სამშობლოს დასაცავად. სწორედ ამ ადამიანების გმირულმა თავდადებამ გადაარჩინა დამოუკიდებელი და თავისუფალი საქართველოს იდეა, რომელმაც მრავალწლოვან ოკუპაციას გაუძლო და საბოლოოდ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენით გამოიხადა. პატივს მივაგებთ საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში დაღუპულ თითოეულ მებრძოლს, რომელთა თავგანწირვა მართლაც ფასდაუდებელია. დღევანდელი დღესტკივილი მუდამ უნდა გვახსენებდეს, რამდენად ძვირფასია ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა და რამხელა სიფრთხილე და პასუხისმგებლობა გუმართებს თითოეულ ჩვენგანს. დიდება და მარადიული ხსოვნა სამშობლოსათვის დაღუპულ გმირებს. იუნკერთა თავდადებასა და საბჭოთა ოკუპაციის მძიმე თარიღზე წერს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეც. დღეს 25 თებერვალია, ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე საქართველოს უახლეს ისტორიაში. ჩვენ ვიხსენებთ საქართველოს ერთიანობისთვის თავდადებულ გმირებს, იუნკერებს, რომელთა თავგანწირვა ფასდაუდებელია და რომელთა სახელებიც სამუდამოდ ჩაიწერება საქართველოს ისტორიაში. სწორედ ასეთ მაგალითებზე უნდა იზრდებოდნენ მომავალი თაობები, რათა არასდროს მოხდეს ჩვენი გმირი წინაპრების ღვაწლის დავიწყება. ქედს ვიხრი ყველა გმირის წინაშე, რომელმაც საკუთარი სიცოცხლე შესწირა ქვეყნის თავისუფლებას. ოკუპაციის თემა დღესაც კვლავ აქტუალურია, ისევე როგორც 100 წლის წინ ჩვენ კვლავ გვიწევს ბრძოლა ქვეყნის დეოკუპაციის, სუვერენიტეტის დაცვისა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის. თუმცა დარწმუნებული ვარ, ოკუპაცია აუცილებლად დასრულდება და ერთიან საქართველოში ყველა ერთად გავაგრძელებთ ცხოვრებას.
25 თებერვალი საბჭოთა ოკუპაციის დღეა. სწორედ ამ დღეს 104 წლის წინ რუსეთის წითელმა არმიამ თბილისი აიღო. საყოველთაო და თავისუფალი არჩევნების გზით არჩეული ხელისუფლება დაამხო. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ანექსია მოახდინა და 70 წლით რუსული საბჭოთა იმპერიის ნაწილად აქცია.